მოხრჩობა ქარის ნაკადში. ეს შეიძლება იყოს სიხარულით, შეიძლება იყოს მწუხარებით, თქვენ შეგიძლიათ ღრმად დამალოთ თქვენი გრძნობები, მხოლოდ გული უპასუხებს წარუმატებლობას. ჩვენი გული შიშისგან გაიყინება, ან ქვასავით დაეცემა, ან ჩირტივით ცემს მკერდში სიამოვნების ნივრის შეგრძნება. დაიხრჩოთ ტალახიან ნაკადულში, შეგიძლიათ გამოიყენოთ მაამებლობა, ან შეგიძლიათ გამოიყენოთ შეურაცხყოფა, მხოლოდ გული გეტყვის გონივრულად ფრთხილად ზღვარზე ხარ, ჩვენი გული შიშისგან გაიყინება, ან ქვასავით დაეცემა, ან შიტივით ცემს მკერდში სიამოვნების ნივრის შეგრძნება. ბოროტება უნებურად ერევა სიკეთეს, ჩვენ არ მივიღებთ ნაცრისფერ ფერს, გული მტკივა თუ არა, ამ ზებრაში ჩრდილები არ არის. ჩვენი გული შიშისგან გაიყინება, ან ქვასავით დაეცემა, ან შიტივით ცემს მკერდში სიამოვნების ნივრის შეგრძნება. ადვილია ნისლში დაკარგვა და ნისლში ჩაძინება, ადვილია, მხოლოდ გული არ მოღვატყუებს, მაგრამ გულს ვერ მოვატყუებ. ჩვენი გული შიშისგან გაიყინება, ან ქვასავით დაეცემა, ან შიტივით ცემს მკერდში სიამოვნების ნივრის შეგრძნება. ბოროტება უნებურად ერევა სიკეთეს, ჩვენ არ მივიღებთ ნაცრისფერ ფერს, გული მტკივა თუ არა, ამ ზებრაში ჩრდილები არ არის.